მოგესალმებით, მე ვარ პავა და ახლა გაჩვენებთ როგორ უნდა ჩავდოთ ფირი არა ზენიტის აპარატში, არამედ მინოლტას მაგალითზე. ხსნით აპარატს. ამაში გაცილებით უფრო ადვილად იდება ვიდრე ზენიტში, რომელიც ერთ-ერთ ჩემ ვიდეოში არის ძალიან რთული არის ის. პირდაპირ ვიღებ ფირს, ჯერ ნახავთ საით ტრიალებს, ეს ესაჩვენებ. რეალებს შიგნით. ესე იგი ფირი უნდა ჩავაყოლოთ შიგნით, გადატემის, ასე რომ ჩაიხვიდეს. აა დაკ. ეს ჩავდე. ოპ. ჩავაყოლე შიგნით. ახლა დანაჩვენე ცოტა. აი მას ჩავტენე. და всё, ფირი ჩადებულია. ამას რო გადავტენით, ოპ და წაიღო. მერე. ეხლა დავკეტეთ ეს რომ მოუჭირო ფირი რომ დაჭიმულად იყოს. თავი აქ კრილანები რომ აქვს აი ამაში, აი ამ კრილანებს უნდა დაჯდეს ფირი, ნახვდებით. დაჯდა. დავკეტეთ. ერთი ხა და აღარიყო. აა გასაცხად. ერთი კადრი ან ორი გადავახვიეთ რომ დაშუქებული ფირი. დავხარჯოთ და всё. აპარატი მზად არის.